მესამე სპიკერი თამარ შტალიკაძე საქართველოდან მუზეუმები და თანამედროვე გამოწვევები არის მისი პრეზენტაციის თემა. ხო, ხალბატონო თამარ. მოგახსენებთ, რომ დღეს მე ჩემს თანაავტორთან ერთად, ხალბატონ იზოლდა დუმბაძესთან ერთად წარმოგვიდგენ თემას მუზეუმი და თანამედროვე გამოწვევები, რომელიც წარმოდგენილი იქნება ძირითადად ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმის მაგალითზე. სასიამოვნო იყო წინა მოხსენება, რომელიც ჩვენმა წარმომადგენელმა ხალბატონმა თეონამ წარმოგვიდგინა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიდეო ჩანდა და ძალიან საინტერესო ვიდეოები იყო, სადაც სწორედ ჩვენი მუზეუმი არის წარმოდგენილი, იყო წარმოდგენილი საექსპოზიციო დარბაზი. ამიტომ მის შესახებ აღარ გავაგრძელებ, ბევრს აღარ ვისაუბრებ, უბრალოდ აუცილებლად უნდა აღვნიშნო ისიც, რომ მსოფლიოში მიმდინარე აი პანდემიის გამო, რა თქმა უნდა, ჩვენი მუზეუმის გარკვეული გამოწვევების წინაშე დადგა და აუცილებელი გახდა აუდიტორიისათვის ახალი სამუზეუმო სივრცისა და შეთავაზებების მიწოდება, ახალი რესურსების მიწოდება. აი რესურსებთან დაკავშირებით, რომელიც მინდა სწორედ ჩვენი რეგიონალური მუზეუმის, ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმის და ხაშის მამამისის, იმიტომ რომ სპეციფიკური მუზეუმია ჩვენი მუზეუმი, ერთი ყოფილის, რომელიც არქეოლოგიას გულისხმობს, რა თქმა უნდა, აუდიტორიისათვის აი ამ თემატიკის მიწოდება გარკვეულ გამოწვევებთან ისედაც არის დაკავშირებული. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ თანამედროვე მუზეუმის მართვის თანამედროვე ტენდენციებთან დაკავშირებით ჩვენ გასულ წლებში აჭარის განათლებისა და კულტურის სამინისტროს, ასევე მუზეუმების გაერთიანების ფიპონის ხელმძღვანელობით, ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, ხალბატონ მინდა ხარა ეს, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ ჩავიტარდა ვორკშოპები და ტრენინგები, რომლის საშუალებითაც ჩვენ დავაგროვეთ შემდეგ სხვადასხვა რესურსები და ის ბევრი გამოწვევები, რომელიც ადრე იდგა მუზეუმის წინაშე, აი მაგალითად აუდიტორიის დაყოფა, სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებად სხვადასხვა შეთავაზებები, საექსკურსიო მომსახურების, აი ეს ყველაფერი უფრო დაიხვეწა, შეიქმნა პროგრამების, ცალკეული პროგრამების სახით, შეიქმნა საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც მიღული არის, რა თქმა უნდა, ეროვნულ საგანმანათლებლო პროგრამას და ვინაიდან როგორც ვიქარი ჩვენი მუზეუმი პოპულარულია, არქეოლოგიურია და ჩვენი უძველესი ექსპონატი ქვის ხანის ეპოქიდან იწყება და გრძელდება გვიანი შუა საუკუნეების ჩათვლით, განვითარებული შუა საუკუნეების ჩათვლით, შესაძლებლობა გვაქვს გავყვეთ ეროვნული საგანმანათლებლო პროგრამას და ჩვენს პედაგოგებს და მოსწავლეებს შეთავაზოს სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამები. რა თქმა უნდა, მუზეუმის ღირებულება ზღვის ასევე ისიც, რომ მუზეუმში ჩვენ გვაქვს სახელოსნო, აი ამ სლაიდზე მცირე ფოტო სწორედ სახელოსნო არის წარმოდგენილი, სადაც მუზეუმში ნახველები, ვიზიტორები არ აქვს მნიშვნელობა ასაც, რა თქმა უნდა, სკოლამდელი აღსაზრდელიდან სასკოლო ყველა ასაკის ასევე და რა თქმა უნდა ნებისმიერი ვიზიტორისა და ტურისტისათვის ჩვენი სახელოსნოს კარები ყოველთვის არის ღია და დამთვალიერებელს შეუძლია არტეფაქტების მიბაძვის თვითონვე დაამზადოს ნივთები. რა თქმა უნდა, სახელოსნოში ჩვენი კერამიკოსები ისედაც ამზადებენ პროდუქციას, რომელიც ასევე გადის ჩვენი მუზეუმის მაღაზიაში. ესეც რა თქმა უნდა ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ჩვენი მუზეუმისა. სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამები, ასევე ბიბლიოთეკა, რომელიც ერთგვარი რესურსი არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ნიფებზე მათი ისტორიის შესახებ, მათი ანალოგების და სხვადასხვა საინტერესო თემების მოძიების მიზნით მას არსებით და განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და აუცილებლად ის რესურსი ცალკეული ბუკლეტების, ფლაიერების, პუბლიკაციების, სამეცნიერო ნაშრომების სახით, რომელიც ჩვენ შესაძლებლობას გვაძლევდა, რომ შეგვექმნა სხვადასხვა სახის პროდუქტი, რესურსი, რომელსაც თავაზობთ ჩვენს ვიზიტორებს. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ ეს ყველაფერი
სამუდამო ცხოვრების აქტიური ცხოვრების რეალობა გახდა და დღეს ჩვენ აი ამ გამოწვევებმა შეგვიმა სიტუაციამ პანდემიასთან დაკავშირებულმა სიტუაციამ სხვა გამოწვევების წინაშე დაგვაყენა და იძულებული გავხდით რომ აი ეს რესურსი რომელიც უკვე ჩვენ ჰქონდა გვექცია გვეჩვენებინა ონლაინ სივრცეში გადმოგვეტანა მოკლედ რომ ვთქვა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამები რომელიც გვაქვს აი მაგალითად მონეტები და მათი ისტორია ისეთი როგორიც არის მძივების ბათუმის არქეოლოგიურ მუზეუმში და მრავალი სხვა დაახლოებით 15-ამდე ეს პროგრამა გვაქვს რომელსაც ონლაინ სივრცეში თავაზობთ ჩვენს პედაგოგებს, მოსწავლეებს თუ სხვადასხვა სიძველეებით დაინტერესებულ აუდიტორიას. საინტერესოა ასევე ისიც, რომ იგივე სახელოსნოს რესურსის ჩართვა აი ამ ონლაინ სივრცეში, მაგალითად ჩვენი კერამიკოსი თავადონი ლია კასტელაში, რომელიც ძალიან აქტიურია და დღესაც დღემდე აგრძელებს ამ ონლაინ ჩათვლას. ამჟამად წარმოდგენილი მაქვს ფოტო, რომელიც სწორედ ჩვენი სახელოსნოს არტეფაქტების კეთების პროცესი არის მასზე წარმოდგენილი. ერთ-ერთი რესურსი ასევე იყო ისიც, რომ ჩვენი საექსპოზიციო სამსახური და ასევე ჩვენი თანამშრომლები და საუცხოებად უნდა აღნიშნო, რომ აი ამ ონლაინ სივრცეში გადანაწყვეტა არ იყო იმის მიზეზი, რომ მეცნიერ თანამშრომლებს შეეწყვიტათ აქტიური მუშაობა. პირიქით, ყველა თანამშრომელი საექსპოზიციო სამსახურიდან დაწყებული გიდები განსაკუთრებით და მეცნიერ თანამშრომლები ჩართული არიან ყველა იმ რესურსში, რომელიც ხდება ჩვენს მიერ, რომელიც შეთავაზებას ხდება ონლაინ სივრცეში. აი ერთ-ერთი შეთავაზება ასეთი იყო, რომ სადაც ჩვენი მუზეუმი აჭარის განათლების კულტურის სამინისტროს აქტივობას გამოეხმაურა და აქტიურად იყო ჩართული პასუხობ კითხვებს ან დარჩის სახლში და გაიგეთ მეტი, აი ესეთი სლოგანები, რომელიც აქტიური იყო სწორედ იმ პერიოდისათვის, როდესაც იყო კარანტინის პერიოდი, ფული ლოკდაუნის პერიოდი, მარტიდან მაისის ჩათვლით. სხვათაშორის უნდა აღნიშნო, რომ სწორედ ამ ორ ეტაპად ჩვენი მუზეუმის აი ამ პერიოდის მუშაობა შეიძლება დავყოთ ორ ეტაპად, აი კარანტინის პერიოდი და შემდეგი პერიოდი, როდესაც ჩვენ დროებით გავიხსენით ასე ვთქვათ ვიზიტორებისათვის. აი ერთ-ერთი კიდევ კარანტინის პერიოდში შექმნილი აქტივობა, რომელიც ძალიან საინტერესო იყო, ეს ზოგადად აი ამ რეგიონთან დაკავშირებით ისაუბრეთ წინამომხსენებელმა ქალბატონმა თეონმა, რომელიც აჭარის მუზეუმს წარმოადგენს. აი ამ პროექტში საინტერესო იყო ის, რომ სწორედ მუზეუმმა გადაწყვიტა, რომ მთავარი პრობლემა, რომელიც გაჩნდა ჩვენი ქალაქის ტურიზმისათვის, შეეწყო ხელი გამოხმარებოდა აი ამ პრობლემას და მოეწყო სწორედ პროექტი, რომლის დასახელებაც გახდათ მევინახება მეღვინეობა აჭარაში, ვებინარის სახით ჩატარდეს, მასზე უძღვებოდა ჩვენი საექსპოზიციო სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი იზოლდა, ერთ-ერთი ჩვენი თანამომხსენებელი დღეს და აჭარაში ცნობილი მეღვინე. საინტერესოა, რომ ვებინარის დროს განხილული იყო ვებინარში ეს მევინახება მეღვინეობასთან დაკავშირებული სხვადასხვა ექსპონატები, მათი ისტორია, მათი აღმოჩენისა და კვლევის ისტორია და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ მსმენელებმა მიიღეს მათთვის საინტერესო და მიუთითებს საინტერესო პასუხებიც. რა შეეხება შემდეგ აქტივობას, რომელიც ჩვენს მუზეუმში მოეწყო, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ზოგადად მუზეუმის პროცესის აქტიურად ცხოვრობით მუშაობით, ერთ-ერთი სახეობა ინკლუზიური გარემოს შექმნა.
Ratkmaunda, etwas, als es in der Schule რომ გამოხმაურებოდით შესაძლებლობის შესაძლებლობის პირებს აი საზოგადოებას რომ არ მინდოდა რომ მოწაკილი ყოფილიყო რა თქმა უნდა სამუზეუმო სივრცეს და ესეც აჭარის მუზეუმის ხელმძღვანელობით და აქტივობით ჩაირთო ჩვენი მუზეუმი აი ამ აქტიობაში ასე რომ ვთქვათ და მოესწრო ძალიან ეს რამდენიმე შეხვედრა ხანგრძლივი ვებინარი, რომელშიც ასევე ჩემი ყველა თანამშრომელი იყო ძირითადად ჩართული და გაშუქებული იყო სწორედ ჩვენი საექსპოზიციო დარბაზში, დარბაზები, დარბაზში დაცული არტეფაქტები უძველესი ეპოქიდან გვიან შუა საუკუნეების ჩართვით და რა თქმა უნდა ასევე წარმოდგენილი იყო მეორე საექსპოზიციო ციკლი, რომელიც ჩვენს მუზეუმს აქვს, ეს გახლავთ ჩვენს რეგიონში მოპოვებული საიუველირო ნაკეთობები ოქროს საგანძურის სახით. ვებინარი იყო ძალიან საინტერესო, მას ჰქონდა ძალიან ბევრი გამოხმაურება და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ისიც, რომ ისინი ღებულობდნენ გარდა იმ ინფორმაციისა, ისმებოდა კითხვები, აქტივობა ჩანდა მათი და იმ კითხვებზე დასმული პასუხებით ჩანდა რა თქმა უნდა ინტერესის და ისიც რომ დაახლოებით 5000 ნახველი ყავდა აი ამ პროექტზე. რაც შეეხება მეორე ეტაპს, რომელზეც გითხარით, ანუ პანდემიის შესუსტებასთან დაკავშირებით მუზეუმების საერთაშორისო გაერთიანებას საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემოთავაზებული რეგულაციები მუზეუმი გაიხსნა და ჩვენ შევეცადეთ, რომ შეგვექნა კიდევ ახალი პროექტი, ეს ახალი პროექტი მუზეუმიდან მრავალფეროვნება, რომელიც სხვადასხვა სოციალური ჯგუფისა და პროფესიის ადამიანებისათვის შეიქმნა. რა თქმა უნდა, ასევე ითვალისწინებდა რეგიონის მოსახლეობის ერთ-ერთ მიზანს, აი შიდა ტურიზმისათვის ხელშეწყობას. ამისთვის შიდა ტურიზმის განვითარების ინსტიტუტი. საინტერესოა, რომ სწორედ აი ეს პროექტი იყო ძალიან საინტერესო, მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცა გვემუშავა ადგილობრივ აუდიტორიასთან. ეს ყოველთვის ვამბობ, როდესაც აი ამ პროექტს განვიხილავთ, რომ საერთოდ ჩაიზარდა ამ პროექტის იდეა, რომ შესაძლებლობა მოგვეცა თუკი ჩვენ ადრე დავუშვათ აქტიური ცხოვრების დროს, ჩვენი მიზანი იყო და ვემსახურებოდით ტურისტებს, ძირითადი ვიზიტორები იყვნენ სხვადასხვა ქვეყნებიდან შემოსული ვიზიტორები, ტურისტები, ძირითადად ყოველთვის რჩებოდა. Тамара, ერთი წუთი დაგჩათ. ერთი წუთი. ხო, ამიტომ მე ცოტას არჩქარდები და ვიტყვი, რომ აი ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ჰქონდა რამდენიმე შეხვედრა, რომელიც პირველი მოეწყო ჟურნალისტებისთვის, რომელიც ძალიან საინტერესო ფოტოზე ჩანს მათი ემოციებიც. შეხვედრა ორ ეტაპად მიმდინარეობდა, პირველი საექსპოზიციო დარბაზის დათვალიერებას გულისხმობდა, მეორე სახელოსნოში დამზადებული არტეფაქტების მოხატვას, აი ამ ფოტოზე ძალიან კარგად ჩანს, რომ ისინი თვითონ არიან ჩართული აი ამ პროცესში და ეს იყო ყველაზე საინტერესო ნაწილი, გარდა იმ საინფორმაციო მასალისა, რაც მათ მიმატოდეთ. აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ აი ფოტოზე არიან ჩვენი ქალაქის ხანდაზმულები, გარდა იმისა, რომ მათ მიიღეს ემოცია პირველად იყო ზოგიერთი მათგანი მუზეუმში და ძალიან გაუხარდათ ის, რომ მიიღეს მათ მოპატიჟება ჩვენგან. აი ეს ფოტო ძალიან შთამბეჭდავია, იმიტომ რომ მუზეუმი დასვენების და განთავსების ადგილათაც მიიღეს და ცოტა ხანი ისაუბრეს კიდე, სურათებიც გადაიღეს და კმაყოფილები იყვნენ. მოკლედ მინდა ვაშვენო ყველა ის მომენტი, სადაც სწორედ ის ემოცია კარგად არის გადმოცემული, რაც ჩაფიქრებული იყო ჩვენს პროექტში, რომ ამ ფოტოზე კონკრეტულად მედიკოსები არიან, რომლებიც სწორედ ამ მეორე ეტაპს. დრო ამოიწურა, სამწუხაროდ დრო ამოიწურა.
კარგი, ესე იგი აღარ მაქვს გაგრძელების. Okay. მადლობთ.